Are საკმარისი დრო ყველა კითხვის დასასმელად მიღებული არასრული პასუხი და მედიისთვის მოუხერხებელი ფორმატი, რომლის დროსაც რესპონდენტს უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს თავი აარიდოს კონკრეტიკას. Პრეზიდენტი პასუხობს ხალხს პროექტის მონაწილე ჟურნალისტები, რომლებსაც საშუალება ჰქონდათ კითხვა დაესვათ მიხეილ სააკაშვილისთვის, მიღებულ პასუხებს უკვე დღეს აფასებენ. Დევნილების თემა ინფორმაციის საჯაროობა, სომალში დატყვევებული ქართველი მეზღვაურების ბედი და პირველი პირის პოზიცია აპირებს თუ არა რეალური და გულწრფელი დემოკრატიზაციისა და ლიბერალიზაციის გატარებას ქვეყანაში. Რამდენად ამომწურავი განმარტებები მიიღეს ჟურნალისტებმა და რა სხვაობაა პასუხსა და პოზიციას შორის? Ნახეთ ანა ბროლაძის სიუჟეტში ზუსტად 9 საათზე. Ჩვენ კონკრეტული პასუხი კითხვებზე, რაც ეხებოდა დევნილებს, ვერ მივიღეთ. Ჯერ ერთი 30 ჟურნალისტი მოგვიწვიეს და მხოლოდ 4 კითხვა დასვითო გვითხრეს და გავაპროტესტეს და მერე შემდეგ 8-მდე ძლივს აგვიყვანეს, მაგრამ დანარჩენი ჟურნალისტები დეკორაციის როლს ასრულებდნენ, მაშინ რისთვის მოიწვიეს? ნებისმიერი იგივე მწვავე შეკითხვა დაესვა დევნილებთან დაკავშირებით, თუმცა პასუხი რეალურად ვერ მივიღეთ და მივიღეთ მხოლოდ პოზიცია იმის შესახებ, რომ პრეზიდენტი ძალიან ნერვიულობს და თავს სახლიდან გამოგდებულად თვლის სხვა დევნილებთან ერთად. Გითხრა, რომ ეს პრობლემები არსებობს, რაც საჯარო ინფორმაციის გამოთხოვას უკავშირდება და რომ ამაზე ხელისუფლება იმუშავებს. Ძალიან კარგი ერთია განცხადება, მაგრამ მეორეა რეალურად რას გააკეთებს. Საკმაოდ ზოგადი იყო პრეზიდენტი, მინდა ვთქვა, ნუ შეეხო გარკვეულ პრობლემებს, მაგრამ კონკრეტული გეგმები მას არ წარმოუდგენია.